Saubari premierministan koalitsiis lidertan baton Georgi Kverikashviltan saubari iqo zalyan sakmiani ukidurasat ketil ganqobili da chven kidev ertsel davafiksiret rom respublikuri partia partia kartuli otsneba chebit strategiuli tanamshromlobis rejimshi da metits zalyan male chven davasrulebt or partiul shetakhmebaze mushaobas romelis mimartuli ikneba momavalze იმისათვის, რომ კოალიციამ თავისი ამოცანები წარმატებით შეასრულოს არა მხოლოდ ამ საარჩევნო ციკლის განმავლობაში, არამედ მომავალშიც. ამ საკითხში პრემიერის პოზიცია, რესპუბლიკური პარტიის პოზიცია არის ძალიან მყარი, რომ ჩვენ გავაგრძელებთ სტრატეგიულ თანამშრომლობას, სტრატეგიულს და არა ცალკეულ საკითხებზე, თემატურს და მოკლევადიანს. ამასთანავე, როგორც მოგახსენეთ, პარტიებს შორის, რესპუბლიკელებსა და პარტია ქართულოცნებას შორის ამის თაობაზე შეთანხმება კიდევ უფრო დაზუსტდება და იგი მოიცავს გაცილებულ პერიოდს. ეს ნიშნავს სტრატეგიულ თანამშრომლობაში იგულისხმება ყველაზე უფრო მჭიდრო შესაძლო თანამშრომლობა პარტიებს შორის, მათ შორის მომავალ საარჩევნო კონტექსტშიც. მაგრამ ამ ყველაფერზე ჩვენ უახლოეს ხანებში შევჯერდებით სამჯერ. სიახლე ჭირდება ყველაფერს, მათ შორის კოალიციასაც. ჩვენ როდესაც ერთად დავდექით ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილ კოალიციაში, ჩვენ ჰქონდა კონკრეტული ამოცანები მაშინ იმ რეჟიმის დასრულება, ეს ჩვენ მოახერხეთ, დავასრულეთ. შემდგომი 4 წლის ერთობლივი საქმიანობა, რომ რა პროცესშიც ახლა ვიმყოფებით და სტრატეგიული პარტნიორობა ნიშნავს სამომავლოდაც კიდევ უფრო მჭიდრო და მრავალფეროვან საქმიანობას. არანაირ კოალიციის დაშლაზე არ იყო საუბარი, კოალიციაში ცვლილებებზე, შესაძლო ცვლილებებზე პრემიერმა თავის განცხადებაში ციცაობა, მაგრამ აქ რაიმე კონკრეტულზე ხომ არ გიკითხავთ, რას გულისხმობდა პრემიერი, როცა მის განცხადებაში ისაუბრდა და მოახდენდა გადანაცვლებებს მის მთავრობაში, რომ კოალიციაში შეენარჩუნებინა. ასე არასდროს არ უთქვამს პრემიერს. პრემიერი საუბრობდა იმ შესაძლო და საჭირო ცვლილებებზე, რაც შეიძლება მოიტანოს შემდგომმა პროცესმა, მაგრამ ჩვენ შევჯერდით, რომ ამ თემაზე რესპუბლიკელებსა და პარტია ქართულოცნებას პრემიერსთან ურთიერთობაში ჩვენ უფრო მჭიდრო ურთიერთობებისკენ წავალთ და არა რაიმე სხვა პირით.